Რელიქში მადლობა მზია მოღობილს. იმიტომ რომ ასეთი გაბედული, ასეთი მტკიცენების ყოფის ადამიანი აქტიურად ვიცი და გამიგია, მაგრამ იშვიათობაა მაინც უნდა ვაღიაროთ და საერთოდ დიდი მადლობა ყველა პოლიტიკურ პატიმარს. ეხლა თუ დააკვირდებით, ხელისუფლება, პროკურატურა პირდაპირ ევედრება მზია მოღობილსაც და სხვა პოლიტიკურებს, რომ იქნებ არჩევნები დანაშაული აღიაროსა და ისინი იქნებიან თავისუფლებაში, ისე როგორც ჩვენ რამდენიმე წუთში. იმიტომ რომ იციან, რომ ის საჭელი, რომელიც მზიას ემუქრება, არის მოგონილი საჭელი, საჭელი, არ არსებობს ეს საჭელი და დრომოა, რომ ახლა დროს ვერ მოუგებს ეს პროკურატურა, ვერც ქართული ოცნება და ვერც ჩვენ მოუგებს დროს. დრო განსაზღვრავს იმიჯინ არის მართალი და გამოჩნდება მზია მოღობილი არის მართალი. ამიტომ ევედრება რომ გამოვიდეს, მაგრამ ეხლა მისი სიმტკიცე არის მაგალითი ჩვენთვის, რომ ჩვენს თურმე ასეთები უნდა ვიყო. თუ ასეთები ვიქნები და საქართველოს საზოგადოების დიდი ნაწილი გახდება მზია მოღობილი, ჩვენი ქვეყანა გამოსწორდება, ისე არ გამოსწორდება. ამიტომ მგონია, რომ მე ახლა პესიმისტური განცხადებას კი ვაკეთებ, მაგრამ მაინც მგონია, რომ დიდი რაოდენობა უწყვეტი პროტესტისაა, 8-9-ია მოქალაქეები უჭერენ მხარს აი ამ მოძრაობას. იმაში სიცივეში თბილისთან დაწყებული, ბათუმში დამთავრებული, ბათუმიდან დაწყებული, ქუთაისში მთელი საქართველოს დიდი ნაწილი აი ამ პროტესტით არის მოცული, მაგრამ ვაკლია ერთი რამ, ეს არის გაბედულება, ეს არის ჩვენი სენი. ჩვენ ვერ ვამბობთ ღიად და ხმამაღლად, საჯაროდ ვერ ვამბობთ სიმართლეს. ეხლა გადის ადამიანი, პოლიციელმა გაიარა და ჩემი მასწავლებელი პოლიციელია და თვალი ჩამიკრა. მას მოწონს რომ მე აქ ვგავა. მაგრამ თვითონ ვერ დადგება, მისი ცოლი ვერ დადგება, მისი შვილი ვერ დადგება. ეს არის ძალიან ცუდი. როცა ეს სცენი ქართველობის მიერ იქნება დავარცხებული, ანუ დაუძლებთ ყველაზე მთავარ დაავადებას, სიმსივნეს, კიბოს, რა ვიცი, რაც მინდა ის დავარქვა, ეს არის შიში, ამ შიშს რო დავუძლებთ, საქართველო გავწყინდება და მომავალი ბუნებრივი აქვს. იმიტომ რომ არსებობს ზიამაღლობელი. ჩვენ ხო არ ვიცოდით 9 თვის წინ რომ ზიამაღლობელი ასეთი იქნება. ეს ხო აღმოჩენაა, ხო? ჩვენ არ ვიცოდით. კი, მაგარი იყო, წერდა, ამხელა გაზეთს უშვებდა, მის გაზეთებზე ჩამოყალიბდით პოლიტიკოსად, ხო? იმიტომ რომ ყველა ნომერი საკითხული გვაქვს და ვერ გვევდით ამ საკითხებში. მაგრამ მაინც გულის კუნჭულში ეს იყო უბრალოდ წერა და მეტი არაფერი, მოქმედება კი არ იყო. და ეხლა უკვე ქმედებაში გადავიდა. წერა მოქმედებაა ბატონო მურმაი. უშიშობა და სიმტკიცე არის სიმბოლო და მზია მოღობილს დაუდგათ ძეგლი რო გამოაგარება. რა თქმა უნდა, ოცნებამ კი არა, უპირველესად ყოვლისა ოცნების პირველმა ბიზინა ივანიშვილმა იცის მოგონილია. რა თქმა უნდა, იცის. ეხლა მე არ შემხვედრი ადამიანი, რომელიც მეუბნება, რომ მზია აი მაგალითად მეც ვამბობ, რომ ხელი შემოლაწილება პოლიციელზე არ არის სასიამოვნო საყურებელი, მაგრამ ეხლა ყველა ქრისტე არა ვართ. ემოციური ადამიანები ვართ, ეს არის შემონაცვლელი. დარი, სასჯელი არსებობს, ეს არის ჯარიმა, ეს არის ფულადი დაჯარიმება, ეს არის რაღაც განსაზღვრება ადმინისტრაციული წესით და არანაირ შემთხვევაში ამ ყველა უზარმაზარი ჯარიმა და ამდენი ადამიანი შეწუხება. რა თქმა უნდა, საზოგადოებამ იცის, რომ ეს არის მოგონილი ცნობრალდება და ყველა მიცის, რომ მოვადრო, რომ მზია მოღობილი გამოაგბირა. სმირია დღესაც. არა თავისუფლებაში, მაგრამ მას მგონია, რომ ყველა თავისუფალი ადამიანი დღეს მზია მოღობილი. კონკრეტულად მზია მოღობილზე კონცენტრირება. დიდი მადლობა ყველას, ვინც ამაში მონაწილეობა მიიღო, ან ვერ მიიღო და გულშემატკივრებს. მაგრამ ჩვენი ამოცანა უმთავრესი ამ კონკრეტული შემთხვევისგან და აი თქვა მზია მოღობილი დღეს არის თავისუფალი და ამით პრობლემა ხო არ იხსნება. იმიტომ რომ აი ყველა მზია პოტენციურად ყველა მზია მოღობილია. ყველას შეუძლია გიწესოს მომოხდეს. ამიტომ ჩვენი ცელი პოლიტიკური სისტემა უნდა შევქმნათ, რომ ეს მინიმუმამდე დავიდეს. პოლიტიკური სისტემის ახალი სისტემის შექმნა ვერ ხდება ძველი სისტემის გაძევებით. ეხლა დრომ ამოწურა ბიზინა ივანიშვილის შესაძლებლობები ორგანიზაციულად, პოლიტიკურად, ეკონომიურად, მორალურად, ყველანაირად ამოწურა. 13 წელი ერთი და იგივე ადამიანი მართავს ქვეყანას, რომელმაც ვერავითარი დემოკრატიული ინსტიტუტები ვერ შექმნა. ამ დაპირებით მოვედით, ჩვენ წვლილი გვაქვს ამ დაპირებაში, ხომართალია, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვაღიაროთ. მე გარკვეულწილად ალბათ ერთ-ერთი პირველი ვარ, რომელიც ამაზე ძალიან დიდ ბოდიშს იხდის. შეცდომა იყო 2012 წლის 1 ოქტომბერში. მე კი არ ვამბობ იმას, რომ მიშა სააკაშვილის ხელისუფლება არ უნდა დასრულებულიყო, მაგრამ არანაირ შემთხვევაში მიშას ხელისუფლება არ უნდა დასრულებულიყო ბიზინა ივანიშვილის აღზევებით. მიშა გაუშვი და ბიზინა მოიყვანეს მისადგომზე იყო ნაცრი პოლიტიკური შეცდომა, უნდა ვაღიაროთ. ჩვენი ამოცანა უნდა იყოს, რომ ხელისუფლებები იყოს მოკლევადიანი. საქართველოს მოქალაქეს დიადამოვიდებული, ჩემზე, თქვენზე,
აი ნეიტრალურ ადამიანებზე, ვინც ტელევიზორში მიყურებს, ვინც ახლა გუნახავს გაზეთ-პატრონელებში, ვინც ამ ლაივს უყურებს, ვინც არ უყურებს, იმათ თითეული მოყალახე უნდა გახდეს, მე არ მიტყოდი მზიამაღლებელი ზდარი, მაგრამ უნდა გახდეს მზიამაღლებლის გულშემატკივარი და გულშემატკივარი რო გახდება, საქართველოს დალაგდება, დაწყნარდება პოლიტიკური სისტემა შეიძლება და ერთხელ და სამუდამოდ მოახერხოთ ის რომ შევქმნათ ისეთი ორგანიზაციული სტრუქტურა, რომელიც ამ რისკებს დააზღვევს. მე არ ვამბობ რომ მომავალი გარანტირებულად უკეთესი იქნება, მაგრამ ბრძოლა მომავლისთვის მაინც ის